ვეძებდით. ყველა აბსოლუტურად დიდი აბადარიანად, რა ვიცი, შინაური, გარეული, აბსოლუტურად ყველა. პოლიციის თანამშრომლები. და რამოდენიმე ხანში უკვე ცნობილი გახდა ჩვენთვის, რომ ვიპოვეთ გარდაცვლილი. ეს მოპირდაპირე ქუჩა, რომელ ქუჩაზეც ეს ამბავი მოხდა. მან რამდენჯერმე მოგვიწია ჩვენ გავლა და გამოვლა, იმიტომ რომ ყველა შემთხვევაში მაგ ქუჩით უნდა წასულიყო. მაგრამ ახლა ესეთ რაღაცას რას წარმოვიდგენდით, ხო? ვიფიქრებთ, რომ შეიძლება ან მანქანა დაჯახებოდა, ვეძებდით ან დამუხრუჭებული სადმე თუ იყო, ან მისი სისხლის კვალი სადმე თუ იყო, საავადმყოფოები ისე ყველაფერი შემოვიარეთ, არსად არ იყო. სერიოზული ზომები არის მისაღები იმისთვის, რომ ესეთმა გარეწირებმა გარეთ არ იარო. ესე არაფრის გულისთვის შენ შვილს ხელი მოკიდონ და ესეთი ამბავით აქ მართონ. რთული არ არის. მამისთვის განსაკუთრებით ტკივილდეული იქნებოდა, როცა მობილურში გადაღებულ. არ მინახია. არ მინახია, მაგრამ ადვოკატმა მითხრა რა, რაზეც არის დაახლოებით. მირჩიეს, რომ არ ნახო რა. მაგრამ დაველოდები რა. მკვდარსაც არ გავაჩერებ მიწაში. ამას აუცილებლად ავასრულებ..